გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. ლელო დღითი დღე უფრო და უფრო מחარებს. დიახ, מחარებს იმით რომ თურმე არ შევწთავარ მათ შეფასებებში. თავიდანვე მათი დაარსების პირველივე წუთზე მქონდა საფუძვლიანი ეჭვი რომ ლელო ეს უბრალოდ ნაცების ფილიალია და მეორე წუთზე კი უკვე ამაში დავრწმუნდი. თუმცა რატომ უნდა მქონოდა ეჭვი თუ კი ლელოს უფროსი იყო ოდიაზური ხაზარაძე, რომელსაც იმ დროს უკვე ჰქონდა კანონთან რბილად რომ თქვა უსიამოვნება. დიახ, უსიამოვნება, რომელიც მერმე თაღლითობის მუხლით გაფორმდა. იმ პირველივე წუთზე ჭკვიანი ადამიანები მეუბნებოდნენ, რომ ლელო ნაჩქარევადაა შექმნილი მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მისი უფროსობა პასუხისმგებლობას გაექცესო. იმის მერე ლელოსადმი ჩემი დამოკიდებულება არ შეცვლივა. მოცალეობის ჟამს დაუჯექი და შევეცადე გამეანალიზებინა, თუ როგორ მივიდნენ ისინი ასე ცხოვრებამდე. ანუ რატომ ვერ შექმნეს ვერაფერი განსხვავებული ნაცებისგან. ანუ როგორ შექმნიდნენ, თუ კი ორი წლის წინ მათ სალომე სამადაშვილი მოიყვანეს. მოიყვანეს, დაასვეს და პარტიის პოლიტიკური მდივნის ფუნქციებიც დააკისრეს. და სამადაშვილმაც სიამოვნები დაიკისრა ეს ფუნქცია. საინტერესო, რას ელოდებოდნენ სამადაშვილისგან, რომ ის მათ გაასხივოსნებდა? ამიტომაც არაა გასაკვირი, რომ სამადაშვილმა გალელოებისთანავე მარად შეწუხებულ უსუფაშვილს, ფრთხილ ჩიხრაძეს, განაწყენებულ საბაბუაძესა და მათნაირებს უმი ხორცის გემო გაასინჯა და მათაც მოეწონათ. მახსოვს, ერთ-ერთ წიგნში, სადაც გარეული ცხოველების ქცევა იყო მოთხრობილი, ეწერა, რომ თუ კი მტაცებელი ცხოველი ადამიანის ხორცს ერთხელ მაინც გასინჯავს, ის უკვე ვეღარ ელევა ამ საკვებს და მისი შეჩერება მხოლოდ ცხელი ტყვიითაა შესაძლებელიო. გესმით ალბათ, რომ ახლა გადატანითი მნიშვნელობით ვლაპარაკობ, მაგრამ ფაქტი სახეზეა, ლელოელებმა უმი ხორცის გემო გაიგეს და უკან ვეღარ დაიხევენ. აი რა ძალა ჰქონია ნაც სამადაშვილს. დარწმუნებული ვარ, სანამ სამადაშვილი ლელოში გადაბარგდებოდა, ლელოელები ქვიშიან სანაპიროზე ფეხში შველი დარბოდნენ ჟივილ-ხივილით, აგროვებდნენ ჰერბარიუმს, კარგავდნენ ჯვარედინად, საღამოობით კი იკრიბებოდნენ და გუნდურად მღეროდნენ. სალომე სამადაშვილმა კი, გამოცდილმა ნაცმა, ისინი თავის ყაიდაზე გადაიყვანა და ლელოელებიც აყვნენ მას. დიახ, ასე დასკვნამდე მივედი ამ ბოლო დროს, როდესაც ლელოს მოძრაობებს ვაკვირდებოდი. დამეთანხმებით, ამის მაგალითია ის, ლელომ თავიანთ სხდომაზე ჩვენი ჟურნალისტი რომ არ შეუშვა. ეს ხომ მათი საბოლოოდ განაცების შესანიშნავი მაგალითია. ნაცები ხომ დღის სინათლესავით ერიდებიან პოსტივისა და იმედის ჟურნალისტებს და მათ თავიანთ მოსისხლე მტრება თვლიან. გასოვთ ალბათ ზაფხულში დიდმა ჟურნალისტკამ, მთავარი არხის სახემ ეკა კვესიტაძემ თავისიანები რომ გააფრთხილა. თუ ვინმე იმედის ან პოსტივის რომელიმე თანამშრომელს გამარჯობას ეტყვით და დაელაპარაკებით, ვაიმე რა ვქნა ნათესავია, ბავშვობის მეგობარია, კოლეგა და ასე შემდეგ, ზუსტად მათსავით თანამონაწილე იქნებით მათი ღალატისა და ათასგვარი ამორალური სიბინძურის. დღემდე ლუკმა არ გადამდის პირში, როდესაც ეს მახსენდება. დედა რა ვქნა თუ კი კვესიტაძე და კვესიტაძისნაირები არ მოგვესალმებიან. ხოდა ეტყობა, ასეთი სტრატეგია ლელოსთვის მისაბაძი გახდა. ამიტომაც იწყებენ ისინი თავის მოგიჟიანებას, რათა საბოლოოდ გამარგინალდნენ, ანუ გახდნენ NM2. არ გამიკვირდება მალე დასაჯელი პირების სიების შედგენასაც თუ დაიწყებენ. ხომ გახსოვთ ორი წლის წინ სააკაშვილი ციხეში რომ მოხდა, მომავალი რეპრესანტების სიების შედგენა რომ დაიწყო. არაა გამორიცხული, რომ ის სიები ცოცხალზე ცოცხალია და ყოველდღე ახალი გვარსახელებით ივსება. და განა გვაქვს გარანტია, რომ სიების ასლი სამადაშვილმა ლელოში არ მიიტანა? მოკლედ, ლელო ნაცების ნაცად გზას გაუყვა და აბაჰევ ნახოთ, სადმე იყვანს მათ ის გზა. კი ვიცი სადმე იყვანს, მაგრამ არ გეტყვით. და თქვენთვის ეს შემოდგომის სიურპრიზი გახდეს.
ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.